სტუმრებს წარმოგიდგენთ, შემოგვერთდნენ საქართველოს საპატრიარქოს წმინდა ანდრია პირველწოდებული სახელობის ქართული უნივერსიტეტის მასწავლებლთა მომზადების პროგრამის ხელმძღვანელი ბატონი ზურაბ ბერია და ამავე პროგრამის ინგლისურის პედაგოგი ქალბატონი ნონა პოპიაშვილი. დილომშვიდობისა, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი სტუდიის სტუმრები. მადლობა თქვენ, მოგესალმებით. მოგესალმებით. ჩვენ დღეს ვსაუბრობთ სწორედ მასწავლებლთა მომზადების პროგრამაზე, რომლის ფარგლებშიც უნივერსიტეტში წელს უკვე მეორედვე დაიწყო მიღება, გუშინ დაიწყო მიღება და ბატონ ზურაბ, თუ შეიძლება უფრო ცალად რომ მოგვიყვეთ პროგრამის შესახებ და რას ელით, გუშინ დაიწყო მიღება, როგორ კონტინგენტს ელით, რა მიმართულებით და ასე შემდეგ. მე დაარსებობს დაინტერესება. ინტერესი ნამდვილად არის, მანამდე ჩანდა უკვე სანამ რეგისტრაცია დაიწყებოდა, იმიტომ რომ იციან წინასწარ ეს პროგრამა დაიწყება და მანამდე რეკავდნენ. ორი სიტყვით პროგრამაზე გეტყვით, ეს პროგრამა მესამე წელია არსებობს უკვე, თუმცა ჩვენ უნივერსიტეტში მეორე წელია, ჩვენ მეორე წელს გავიარეთ აკრედიტაცია. ეს პროგრამა განკუთვნილია იმათთვის, ვისაც უნდა მასწავლებლობა, არის რაღაცა სპეციალობა გააჩნია მას, მაგრამ სკოლაში მუშაობის უფლება რომ მოიპოვოს, თქვა ფილოლოგია, ბაკალავრი არის ფილოლოგიის, ან რაიმე სხვა საგნის, რომ შეძლოს მან მასწავლებლობა, უნდა ჩააბაროს საგნის გამოცდა, რითიც დაადასტურებს, რომ ის საგნის ცოდნა მას გააჩნია. ამის შემდეგ ამ ერთწლიან პროგრამაზე ის გაივლის სწავლების მეთოდიკას იმ მიმართულებით ზოგად და კონკრეტული საგნის ნაწილს. აი ამის გავლის მერე ამ ერთწლიანი პროგრამის შემდეგ უკვე მას შეიძლება მივიდეს, მოიპოვოს უფლება სკოლაში მასწავლებლობისას. ქალბატონონა, აი ხშირად გამოითქმის ხოლმე და ბატონს რომ თქვენ ორივეს მოგმართავთ პრინციპში, ესეთი მოსაზრება რომ ბევრი ფაქტორის გათვალისწინებით და ერთ-ერთი არის თქვათ თანამდებობრივ სარდლოსთან დაკავშირებული, აი мотиваცია იგივე ახალგაზრდებისთვის არის ხოლმე ნაკლები რომ მან აირჩიოს პროფესიად, გადაწყვიტოს რომ ის მზად არის და მას აქვს სურვილი რომ გახდეს პედაგოგი. აი ამის გათვალისწინებით თქვათ კონტინგენტზე მინდა გკითხოთ, რამდენად არიან ახალგაზრდები ჩართული ამ პროგრამაში და არის თუ არა მათი მხრიდან დაინტერესება? ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის. ნამდვილად ძალიან ესეთი აქტუალური შეკითხვაა, იმიტომ რომ დღესდღეობით ეს ერთ-ერთ საკმაოდ ესეთ პრობლემატურ საკითხად ითვლება ახალგაზრდების მოზიდვა ამ პროფესიაში და მასწავლებლის პროფესიის ზოგადად საინტერესო პროფესია წარმოჩენა. ამას მე მგონი არავინ არ უარყოფთ, რომ მასწავლებლობა ნამდვილად ერთ-ერთი საუკეთესო პროფესიაა და ყველა ჩვენგანი რა დაკავშირებულია აი ამასთან ძალიან დიდ წილად, მაგრამ როგორც თქვენ აღნიშნეთ, აი ეს სარგო ვთქვათ, ხელფასი ანაზღაურება არ არის იმდენად მაღალი, რომ დაინტერესდნენ ვთქვათ ახალგაზრდები, კვალიფიციური ახალგაზრდები და შემოვიდნენ პროფესიაში. მინდა გითხრათ, რომ ნამდვილად ესეთი ძალიან სასიამოვნოდ გაოცებული ვიყავი, როდესაც გასულ წელს ინგლისურის მიმართულებით, სწორედ საპატრიარქოს უნივერსიტეტში 10 სტუდენტი ყავდა, ყველა იყო ახალგაზრდა და ძალიან მოტივირებულები ყველა მათგანს ეტყობოდა რომ უნდოდათ აი ამ პროფესიაში შემოსვლა და ასევე ვთქვათ მათი ეს ენთუზიაზმი მე ვფიქრობ რომ გადამდებია სხვა ადამიანებისთვისაც. ასე რომ ამ შემთხვევაში ახლა რა თქმა უნდა ეს 10 სტუდენტი დიდწილად არ შეცვლის ხო საერთო სურათს, მაგრამ თუნდაც ეს საკმაოდ ესეთი იმედის მომცემი ფაქტორია. წინაწლებთან შედარებით კი ბატონო. და თვითონ ეს კურსით 60 კრედიტიანი პროგრამა ძალიან კარგი შანსია სწორედ იმ ახალგაზრდებისთვის, რომელთაც გადაწყვიტეს რომ შემოვიდნენ პროფესიაში, მაგრამ ეძებენ გზას, როგორ შემოვიდნენ ხო პროფესიაში. როგორ აწვდით მათ ინფორმაციას? საინტერესო, რამდენად აქვთ ინფორმაცია, რომ აი არსებობს ასეთი გადამზადების კურსი და შეუძლიათ რომ ისარგებლონ მომავალმა პედაგოგებმა. ეს ერთ-ერთი საშუალება არის, ბუნებრივია ჩვენს გადაცემა ერთ-ერთი საშუალება, ძალიან კარგი საშუალება არის მედია წყაროები, განათლების სამინისტროს სოციალური ქსელები, ოფიციალური ქსელები, განათლების სამინისტროს გვერდზე არის ატვირთული უნივერსიტეტები, რომელსაც აქვს დაინტერესებული ადამიანები მომზადების, ეს არის მასწავლებლის მომზადების პროგრამა. გადამზადების პროგრამაში სხვაგან ვართ ჩართულებით, ეს არის მომზადების პროგრამა და ამის შესახებ ატვირთულია ვებგვერდზე, გუშინ დაიდო, იმას ველოდებოდით რომ გამოგვეცხადებიათ 15 უნივერსიტეტს აქვს დღეისათვის ეს პროგრამა სხვადასხვა საგნობრივი მიმართულებით, მათ შორის ჩვენს უნივერსიტეტსაც
და ბევრი არხებით ვცელდება პედაგოგს, როცა უნდა მისვლა სკოლაში, თვითონ ეძებს გზას, უბრალოდ როდესაც არ არის ჯერ პედაგოგი, მაგრამ უნდა მუშაობის დაწყება, ის თვითონ ეძებს გზებს, როგორ გახდეს მასწავლებელი და იქ მიდის მასთანაც ინფორმაცია, რომ ერთ-ერთი გზა არის აი ეს 60 კრედიტიანი პროგრამა. თუ ხარ უკვე ბაკალავრი, არის მეორე გზა, მაგალითად 300 კრედიტიანი შარშან შემოვიდა ეს პროგრამა, 5 წლიანი პროგრამა, ის პირდაპირ პედაგოგს ამზადებს. ბაკალავრს პლუს ინტეგრირებული მაგისტრატურა. საგნობრივი მიმართულებებზე რას გვეტყვით? აი ინგლისური გასაგები არის? ხო, ინგლისურზე ყველაზე დიდი მოთხოვნა იყო შაშან, თუმცა შაშან ჩვენ ყავდა ქართულის მიმართულებით, ისტორიის მიმართულებით მსმენელები, პირველი წელი იყო, ამიტომ მეც არ მოველოდი და ის რაც მოვიდა ისიც საკმაოდ მოულოდნელი იყო ჩვენთან, რომ 2 ათეულის დარეგისტრირდა ამ პროგრამაზე, თუმცა გვაქვს 7 მიმართულება: საბუნების მეტყველოსაგნები, ფიზიკა, ქიმია, ბიოლოგია, მათემატიკა, გვაქვს ინგლისური თავისთავად, ქართული და გვაქვს ისტორია ასე. წელს უკვე 5 საგანზე გვაქვს წინასწარი რეგისტრაცია გაკეთებული, ანუ მსმენელები რეკავენ და აქცურილი რომ ჩაერთონ ბიოლოგიაზე, ფიზიკაზე, ქიმიაზეც გამოთქვეს, ისტორიაზე უფრო მეტმა ვიდრე შარშან იყო, ნუ ინგლისურზე თავისთავად დიდი მოთხოვნა და ქართულზეც, ანუ ყველა 7-ვეზე არის წინასწარი ინფორმაციით მსურველები. ნახოთ ახლა ერთი კვირიანი რეგისტრაცია შაბათამდე გრძელდება და ზოგ საბუთის პრობლემა შეიძლება გამოცდა უნდა კონდეს ჩაბარებული, რაღაც ტექნიკური პრობლემები ჩდება ზოგჯერ მერე. თუმცა წინასწარ ვაწოდეთ ინფორმაციას. ბატონ ზურაბ, ჩვენ ვახსენეთ, რომ სწავლების კურსი არის ერთწლიანი და თუ ჩვენი მხრიდან არ იქნება უხერხული შეკითხვა, საინტერესოა სწავლების ღირებულება, რამდენად ხელმისაწვდომია ვთქვათ ის მსურველებისთვის. სახელმწიფოსთვის რამდენად ხელმისაწვდომია, ეს არის უფასო პროგრამა. დაფინანსებულია. ანუ ეს 30 ჩვენ გვაქვს 30 ადგილი ქართულ უნივერსიტეტზე, რომელიც მთლიანად ფინანსდება. სუსტად ეს მინდოდა მეკითხა, ბუნებრივია ალბათ ყველას ვერ იღებთ, ვინც მოდის. იცით რა, შარშან იმდენი მსურველი იყო, რომ ეყო ეს 30 ადგილი. წელს არ ვიცი, ხა ბევრმა დარეკვა და იმედი მაქვს ეყოფა. თუმცა გამოჩნდება ერთ კვირაში. შარშან არ ქონდა მაგის პროგრამა, ანუ მთლიანად 30 ადგილიც არ შეივსო რამდენიმე დაგვრჩა. რა საბაზისო განათლებით მოდიან მომავალი პედაგოგები? აი უფრო ხშირად რა თქვა პედაგოგიური თუ არა, ეს პროგრამა ზუსტად იმისთვის არის, რომ პედაგოგიური განათლება აქ მიიღოს. ანუ მას აქვს საგნის ფილოლოგია, ფილოლოგმა იცის ქართული ენა, ფილოლოგია. მაგრამ უნდა ისწავლოს მეთოდიკა. აქ უნდა ისწავლოს ის თუ როგორ ასწავლოს შემდეგ ბავშვებს. მაგრამ ბაკალავრის გარდა მაგმან წინასწარ უნდა დაადასტუროს, რომ ეს ფილოლოგია რაც მასწავლებელს მოეთხოვება სტანდარტის მიხედვით ის ცოდნა უნდა კონდეს. ამას გამოცდაზე ადასტურებს. ამის მერე მოდის ჩვენთან და მეთოდიკას კალბატონი მაია ნასარიძე ასწავლიდა მაგალითად მასწავლებლის სახლის საგნის ქართული სპეციალისტი და ძალიან გამოცდილი ტრენერი თქვა ფილოლოგიაში. აი ქალბატონ დონასთანაც დავსვათ საინტერესო იქნება ეს შეკითხვა. ჩვენ ვიცით რომ ინგლისური ენის სწავლების ძალიან მრავალი მეთოდი არსებობს, მაგალითად თქვა შეიძლება კერძო სკოლამ აირჩიოს სწავლების სხვა მეთოდი, საჯარო სკოლამ სხვა და ასე შემდეგ. აი ეს საბაზისო ცოდნა რაც ელისაბედმა ბრძანა თქვა, აი თქვენ შემთხვევაში როგორ არის კონტინგენტი რომელიც მოდის, თქვა რამდენად დამაკმაყოფილებელია მისი ცოდნა, რომ უკვე აი ამ 1 წლის ვადაში თუ დროში ის უკვე მზად იყოს იმისთვის, რომ აი ეს მეთოდიკა შეისწავლოს და უკვე სხვას გაუზიაროს თავისი ცოდნა. კი ბატონო. პირველ რიგში სახელმწიფო ასე ვთქვათ სტანდარტის მიხედვით მასწავლებლები, რომელთაც აქვთ უფლება, ასე ვთქვათ, რომ ასწავლონ საჯარო თუ კერძო სკოლაში, უნდა აკმაყოფილებდნენ ერთიანი ევროპული ჩარჩოს ენების განსაზღვრის მიხედვით B2 დონეს, ხო? ამას ამოწმებს ესე იგი, როგორც ბატონო ზურაბმა ბრძანა, აუცილებლად მათ უნდა კონდეთ ჩაბარებული საგნობრივი მიმართულების გამოცდა, რაც არის გამოცდებისა და შეფასების ეროვნულ ცენტრში. აბარებენ ეს ადამიანები გამოცდას, თუ დაადასტურებენ, რომ ნამდვილად აქვთ მათ ეს B2 დონე, შემდეგ მოდიან უკვე უნივერსიტეტში და რაც შეეხება მეთოდიკას, ხო, აი რა მეთოდიკით ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ცხადია, იმიტომ რომ ამ ჟამად მთლიანად ვცდილობთ, რომ მთელს მსოფლიოში ჯერთი აპრობირებული არის უცხოური ენის სწავლების
კომუნიკაციური მეთოდი, ხო? ასე ვთქვათ, კომუნიკაციური ენის სწავლების მეთოდი, მოსწავლეზე ორიენტირებული მეთოდებით სწავლება და ცხადია, რომ ის მასწავლებლობის მსურველები, რომლებიც მოვლენ ჩვენთან უნივერსიტეტში, სწორედ ამ მეთოდით გაივლიან პროგრამას. და ასევე ერთი თქვენ ახსენეთ მასწავლებელთა გადამზადების პროგრამა, ხო? მეც და ბატონი ზურაბიც ვართ ასევე მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ეროვნული ცენტრის მასწავლებლების და სკოლის დირექტორების პროფესიული განვითარების პროექტის ჩვენი მიმართულების, ასე ვთქვათ, სპეციალისტები, კოორდინატორები. შესაბამისად, ის მეთოდიკა, რაც დღესდღეობით, ვთქვათ, მთელ საქართველოში რა მეთოდიკითაც ჩვენ გადავამზადებთ უკვე არსებულ მასწავლებლებს, სწორედ იგივე მეთოდიკით ხდება მომზადება მასწავლებლობის მსურველების, რომლებიც მობრძანდებიან საპატრიარქოს უნივერსიტეტში. დიახ, როგორც ცნობილი არის, მასწავლებლთა სახსა და ათასწლეულის გამოწვევას ჰქონდათ ერთობლივი პროექტი. ამ პროექტის მონაწილეები თქვენ ბრძანდებოდით და სწორედ ამაზე საუბრობდა ქალბატონი ნონა, ხომ არაფერს დაამატებთ ბატონ ზურაბ. ანუ გადამზადების დეტალებზე კიდევ უფრო მეტი ინფორმაცია რომ მიაწოდოთ ჩვენს მაყურებელს. ახლა ეს პროექტი მესამე წელია უკვე მიდის და ახლა თვითონ ინფორმით როგორითაც იყო დასასრულისკენ მიდის. საქართველოს საჯარო სკოლების ყველა მასწავლებლებს შეთავაზეთ, ყველა საგანში არა, ეს არის საბუნებისმეტყველო ყველა საგნების, STEM საგნებს რომ ეძახიან ფიზიკა, ქიმია, ბიოლოგია, მათემატიკა, ინგლისური, გეოგრაფიის პედაგოგების გადამზადება მიმდინარეობდა 2 წელია. ყველა საჯარო მასწავლებლებს შეთავაზეთ ეს პროგრამა და დიდმა ნაწილმა გაიარა, ძალიან დიდმა ნაწილმა. უფასო და სახელმწიფო დაფინანსება. ესეც სახელმწიფო დაფინანსებაზე არის, კი, გავატარეთ და აი ეს რა მეთოდებითაც მათ გადამზადებას ვახდენდით, საგნობრივი მიმართულებით, იმ მეთოდის საკმაოდ დიდი ელემენტები არის შესული იმ სილაბუსებში, რომლითაც ხდება ამ მასწავლებლებს უკვე მომზადება. ანუ ფაქტიურად ეს პედაგოგები, რომლებიც მომზადებიან ერთწლიან პროგრამებს, ჩვენთან უკვე დაახლოებით იგივე დონეზე არიან მეთოდიკის მხრივ, რა დონეზეც გადამზადებული მასწავლებლები და იმიტომ აქ ბევრ სურვილი ეს პროგრამა არის გათვალისწინებული სქემაში შემსვლელთათვის, ანუ მასწავლებლობის სურვილთათვის, თუმცა მოდიან პედაგოგები, რომლებიც უკვე არიან მოქმედი პედაგოგები, მაგრამ ნახულობენ სილაბუსს და აქვს სურვილი ეს გაიაროს. მათ კანონი ამას არ ugზავნოს და ჩვენც უშვებთ. უწყობთ ხელს. კიდევ ერთი საკითხი, ალბათ აი როდესაც ასეთ პროგრამებზე ვსაუბრობთ, ჩვენი გეოგრაფიიდან გამომდინარე, ქვეყნის გეოგრაფიას გულისხმობ, აი არც ისე სახარბიელო მდგომარეობა არის ხოლმე, ვთქვათ, რეგიონებში იგივე მაღალმთიან ადგილებში. აი მანძილის პრობლემაც არის, ასევე შეიძლება კონდეს ძალიან დიდი სურვილი, ვთქვათ, ამა თუ იმ სოფლის თუ რეგიონის პედაგოგს, მაგრამ აი ამ ფაქტორის გამო ვერ ახერხებდეს პროგრამაში ჩართულობას. აი რა ხდება ამ მხრივ თქვა? გეტყვით მაგაზეც, კი ბატონო. ეს პროგრამა აქვს 15-მდე უნივერსიტეტს, რომელიც საქართველოში, ქუთაისში, თელავში, ახალციხეში, რეგიონებში, ახალქალაქში, თქვა ახალციხეში, ბათუმში არის, საპატრიარქოს უნივერსიტეტი არის პელაბუსერიძის, კიდე მათაც აქვს რამდენიმე ადგილი. ეს არის შუახევში ხიჭაურის უნივერსიტეტს, ანუ რეგიონებში ის უნივერსიტეტი სხვათა შორის კარგად ივსება მსმენელებით. და ჩვენ პროგრამას რაც შეეხება, ჩვენ შარშან მსმენელები გვყავდა, ხა რამდენიმე მომენტია, რომელიც მინდა ასევე ვახსენო. ზესტაფონის რაიონიდან დადიოდა ლექციაზე ერთი მსმენელი. რუსთავი ახლოდ ითვლება უკვე იმასთან შედარებით. წალკის რაიონიდან ყავდა, კახეთიდან დადიოდნენ. და აი გამორჩეული მომენტი რაც გვაქვს ჩვენ არის ის, რომ პროგრამას უბრალოდ სალექციო განრიგს ვადგენთ ისე, რომ აი მსმენელებმა მოახერხონ სიარული. ჩვენ წინასწარ არ აქვს დადებული ცხრილი, აი როდესაც შედგება ჯგუფი ლექტორებთან ერთად ჯდებიან ერთად შარშან ესე გავაკეთოთ და მორგებული საჭიროებებზე და მაქსიმალურად მისაღები ცხრილი შევადგინდეთ. უნივერსიტეტი ამას ხელს უწყობს და როგორც მოეხერხებათ მათ, ისე ვცდილობთ, რომ შევადგინოთ ცხრილი. როდესაც გაგრძელდება მიღება, აი გუშინ დაიწყო და შაბათის ჩათვლით გვაქვს ჩვენ მიღება, ორშაბათს უკვე გამოცხადება ისია, ვინც ჩაირიცხა კურსზე და ერთ კვირაში შედგენილი ცხრილით დავიწყებთ მუშაობას. წარმატებებს გისურვებთ თქვენ და წარმატებებს ვისურვებთ ყველა იმ ადამიანს, ვინც დაინტერესდება ამ პროგრამით, ვინც
გადაწყვიტა რომ მართლაც ერთ-ერთ მნიშვნელოვან საქმეს და პროფესიას ემსახუროს მომავალში სხვებს მისცეს განათლება. და მსგავსი პროგრამები ნამდვილად არის სტიმული მომავალი პედაგოგებისთვის. რაც მეტი იქნება მით უკეთეს. ერთ დავამატებო ჩვენ ვეხმარებით გარანტიას არ ვაქვს, მაგრამ ვეხმარებით ჩვენ მსმენელებს დასაქმებაში, ვინც არის რამდენიმე მსმენელი ჩვენი ხელშეწყობით დასაქმდა და მუშაობს უკვე სკოლაში. ესეც დამატებითი სტიმული ბუნებრივია. ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მეთოდურ ნაწილზე ხა უამრავი შეიძლება ვისაუბროთ, მაგრამ გარდა იმისა, რომ თეორიულად, ხო, ვთქვათ, იგივე რაც ვახსენე მე მოსწავლეზე ორიენტირებული სწავლების მეთოდებით ხდება მათი, ასე ვთქვათ, შეიარაღება ცოდნით და უნარებით, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ის კომპონენტი, რომელსაც ეს მსურველები გადიან სკოლაში. ზოგიერთი მათგანი უკვე დასაქმებულია კერძო სკოლაში და იქ შეუძლიათ გაიარონ, ხოლო დანარჩენებს ჩვენ უზრუნველყოფთ იმ სკოლით, რომელიც მათთვის მისაღებია და მუდმივად მათი ლექტორები უნივერსიტეტში და მენტორი მასწავლებელი, რომელიც ასე ვთქვათ, უწევს ფასილიტაციას მათ სკოლაში, ამ პროცესს ერთად ვმუშაობთ და ვაძლევთ მუდმივად უკავშირს, ასე რომ აი მთელი ეს პროცესი ძალიან ესე დაგეგმილად და მიმართულად მიდის მათი ძალიან დიდი მადლობა. წარმატებას გისურვებთ. მადლობას კი შევახსენებთ სტუდიაში საუბრობდნენ საქართველოს საპატრიარქოს წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ქართული უნივერსიტეტის მასწავლებელთა მომზადების პროგრამის ხელმძღვანელი ბატონი ზურაბერია და ამავე პროგრამის ინგლისურის პედაგოგი ქალბატონი ნონა პოპიაშვილი. სასიამოვნო ინფორმაციას გაგაცნობთ. საქველმოქმედო ფონდ აიას მხარდაჭერით საქართველოში საფუძველი ჩაეყარა ქართული ნორდო პროვინციის მუსიკათერაპიის სკოლის დაარსებას. ჩვენ ამ თემაზე უფრო ვრცლად და დეტალურად სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ. სიამოვნებით წარმოგიდგენთ მათ, შემოგვიერთდნენ ქალბატონი ქეთევან ქიმოსტელი, საქველმოქმედო ფონდ აიას დირექტორი და მარინა რაით-ტალთუნაშვილი, მუსიკოთერაპევტი, ონკოფსიქოლოგი და ფსიქოთერაპევტი. მოგესალმებით ქალბატონო. ძალიან დიდი მადლობა რომ გვესტუმრეთ. მადლობა თქვენ დაინტერესებისთვის და მოწვევისთვის. ნამდვილად გვაინტერესებს ეს თემა და დარწმუნებული ვარ ჩვენს ტელემაყურებელსაც, ალბათ გაუჩნდებათ პირველად რაც ამ ის გაგონებისას მოგივა თავში, ეს არის თქვა რას ნიშნავს მუსიკოთერაპიის სკოლა და მოდით ჯერ ამით დავიწყოთ ჩვენი საუბარი და შემდეგ მის ტრადიციებზე ვისაუბროთ და როგორი პერსპექტივა არის თქვენი ხედვით, თქვა აქვს მას ჩვენს ქვეყანაში. ორივესთან გვექნება ეს შეკითხვა. ქეთევან, გთხოვთ. მე როგორც საქველმოქმედო ფონდ აიას, ასე ვთქვათ, თანამშრომელი ერთ-ერთი. ფონდზე შემდეგ შეგვიძლია ვისაუბროთ. უფრო ვისაუბრებდი ამ შემთხვევაში ჩვენი საჭიროებიდან გამომდინარე, ან ჩვენთან როგორც იცით არის მომსახურება სმენადარღვეული ბავშვების და აქედან გამომდინარე მუსიკათერაპია ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არის ზუსტად მათი პრობლემებიდან გამომდინარე, როდესაც ისინი აპარატს იკეთებენ და მანამდე მათ არ ქონდათ სმენა, სწორედ აპარატის გაკეთებიდან იწყება მათი სმენის ასაკი, როდესაც აპარატს იკეთებენ, ბევრი ხმა შედის, თუმცა ეს ხმა დიფერენცირებული არ არის და როდესაც მუსიკათერაპიის მეშვეობით შევა ძალიან ბევრი საკრავის ხმა და ამ საკრავის ხმა დიფერენცირდება უკვე მუსიკათერაპევტთან პატარ-პატარა იმპროვიზაციების საშუალებით, რომელსაც ბავშვი თავის თავში არსებული ნიჭის მიხედვით, მუსიკალური ნიჭის მიხედვით, რაც მეტნაკლებად ყველა ადამიანს გაგვაჩნია, აი ამ იმპროვიზაციას თავისუფლად ყვება და უკვე სმენის განვითარება, რომ ეს ბერა დაიჭიროს და უკვე კავშირი მისცეს, თავისდაუნებურად ხდება და საოცარი შედეგები არის უკვე, დიახ, 8 თერაპია ჩატარდა 5 ინდივიდუალური და 3 ჯგუფური და საოცარი შედეგები არის უკვე ეს იმპროვიზაციაში ბავშვები როგორ ჩაერთნენ. როგორ მოხდა ამ შესანიშნავი იდეის განხორციელება? საინტერესო არის როგორ დაუკავშირდით ქალბატონ მარინას და სკოლის შესახებ უფრო მეტი დეტალი რომ მოუყვეთ ჩვენს მაყურებელს, თქვათ რამდენ წლიანია, რას მოიცავს ეს პროგრამა და ასე შემდეგ, რამდენი ბავშვის მიღება შეგიძლიათ და ასე შემდეგ. კეთილი, ქალბატონი მარინა რაით-ტალთუნაშვილთან კომუნიკაცია არ არის, საქველმოქმედო ფონდი აიასგან კომუნიკაცია არ არის პირველად. ქალბატონმა მარინამ ადრე მათ ჩაუტარა თანამშრომლებს ჩაუტარა როგორც ტრენინგი, ასევე თერაპიები ყოველ ბავშვთან და აი აქედან წამოვიდა უკვე დაინტერესება, რომ ჩვენ ერთად გვეთანამშრომლა და სამომავლო გეგმები და მიზნები დაგვესახა. და თავად ქალბატონი ჩაუდგა სათავეში, ხო, როგორც ვიცით ამ სკოლას? დიახ. როგორც ერთადერთი სპეციალისტი, რომელიც ჩამოდის საქართველოში და ჩვენ ეს საშუალება გამოვიყენეთ და შემდგომში უკვე ჩვენ შორის შედგა მოლაპარაკება, ამ ყველაფერს ჩვენი დამფუძნებლები აქტიურად არიან ჩართულები და მათი ინიციატივით და დიდი სურვილით განხორციელდა ეს ყველაფერი და ასე ვთქვათ, მე როგორც შუამავალი ორგოლი ვიყავი ქალბატონ მარინას და დამფუძნებლებს შორის. ქალბატონ მარინა, სკოლის შესახებ თქვენ რომ გითხრათ უფრო ვრცლად. პროგრამას რაც ეხება, რას მოიცავს, რას გულისხმობს ეს პროგრამა, რას მისცემს ბავშვებს?
ეს პროგრამა იქნება 4 ეტაპად. პროექტებად გაკეთდება 6-6 კვირიანი 12 თერაპიანი ბავშვებისთვის. ამჟამად ჩვენ გვყავს 16 ბავშვი და არა მარტო სმენადარღვეული ბავშვები არიან, არამედ სხვადასხვა შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვები არიან, ემოციური დარღვევებით არიან ბავშვები. და ესე შევქმნით ესეთი ჯგუფები, ზოგი ინდივიდუალური თერაპია, სადაც საჭიროდ ჩავთვალეთ, რომ ინდივიდუალური თერაპია ჯობდა. და ეს 12 თერაპია ჩატარდება, კიდევ 3-ჯერ თუ 4-ჯერ 3-4 ეტაპი ჩატარდება ესეთივე. ჩვენ ავიყვანეთ, მე ძალიან დიდი სურვილი მქონდა, რომ ასისტენტები ამეყვანა, იმიტომ რომ მე თვითონ მოღვაწეობ გერმანიაში, უკვე ბევრი წლებია ვცხოვრობ იქ, სამსახური მაქვს, ასე ვთქვათ, და ესე კი და ამიტომ ესე ვერ მივატოვებ, უცებ. მათი გადამზადება მოხერხდა ალბათ, ხო? და აი ესე შევარჩიეთ, ჩვენ შევარჩიეთ ორი ასისტენტი, მე შევარჩიე ასე ვთქვათ, და ეხლა იმ ასისტენტებთან ერთად ვმუშაობთ. გამოცდილებას ვუზიარებ, თეორიებს რაღაცნაირად ვცდილობ, რომ გადავცე ყოველ შემთხვევისთვის და მე ვიმედოვნებ, ასე ვთქვათ, რომ აი ზუსტად ამით ჩაეყრება საფუძველი ნორდოფრობინსის სკოლას. ეს რა თქმა უნდა, ეს აბსოლუტურად პირველი ნაბიჯია, იმიტომ რომ ეს ნორდოფრობინსის მუსიკათერაპია არის სამაგისტრო პროგრამა და ეს არის აკადემიური საგანი, ეს არის მეცნიერება, მუსიკათერაპია, ამით ახლა 6 კვირიან პროგრამით ვერ გაკეთდება, მაგრამ ეს პირველი გადადგმული ნაბიჯია და ამიტომ მე ძალიან დიდ მადლობას ვუხდი ფონდ აიას და ასეთი პრეცედენტი ყოფილა საქართველოში. ეს არის პირველი. საინტერესოა, რადგან ეს პირველია, ვთქვათ, აი საწყის ეტაპზე, რამდენად არის დაინტერესება, ვთქვათ, და აი მშობლების მხრიდან გამოთქმული და შემდეგ უკვე თავიანთ შვილებს რთავენ აი ამ პროგრამაში. ამაზეც რომ ვისაუბროთ, საინტერესოა. ალბათ ჩემი აზრით უნდა იყოს დაინტერესება. დიახ, დაინტერესება საკმაოდ დიდია. დავიწყებ თავიდან იქიდან, რომ ქალბატონმა მარინამ ბრძანა, რომ 2 ასისტენტი შევარჩიოთ. როდესაც გამოაცხადეთ კასტინგი, გარდა იმისა, რომ დაინტერესება დიდი იყო, მოდიოდნენ ისეთი ადამიანები, რომლებსაც ძალიან დიდი და კარგი გამოცდილება ჰქონდათ როგორც მუსიკაში, ასევე ფსიქოლოგიაში. ან მუსიკაში, ან ფსიქოლოგიაში და ძალიან მოხარულები ვიყავით, რომ ესეთი შეთავაზება საკმაოდ სერიოზულად მიიღეს და სერიოზულადაც მოეკიდნენ და ეს ერთწლიანი პროგრამა ჩვენი ასისტენტებისთვის არის აბსოლუტურად უფასო, რაც თერაპიაში გადამზადდე ესე საფუძვლიანად, რომ სუპერვიზიაც გქონდეს, ინტერვიზიაც გქონდეს და თან ლიტერატურაზეც მუშაობდე და ეს ხდებოდეს ერთი და იგივე ადამიანთან და არ გიწევდეს, დიახ, აქეთ-იქით სირბილი და თან ყველაფერი არის გადაღებული ვიდეო კამერაზე, მე ისინი ამას განიხილავენ ყოველ ვიდეო ჩანაწერს და მე მუშაობენ ადამიანები ისე მონდომებით და სიღრმისეულად, რომ ეს რო ყველა ფსიქოლოგს ქონოდა ამის ფუფუნება საქართველოში, ალბათ დღეს თერაპია უფრო მაღალ დონეზე იქნებოდა საქართველოში. რაც შეეხება მშობლებს და მშობლების დაინტერესებას, ქალბატონ მარინამ ბრძანა და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ სმენადარღვეული ბავშვების გარდა ჩვენთან არიან ამ ეტაპზე ჩართულები დაუნის სინდრომის მქონე, აუტისტური სპექტრის, ცენტრალური ნერვული სისტემის დაზიანებით. სურვილი ძალიან ბევრს ჰქონდა, მაგრამ რაოდენობა იყო განსაზღვრული და ჩვენი სურვილიც იყო, ასე ვთქვათ, ცოტა განსაზღვრული, რომ ყველა დიაგნოზს ვერ მოვიცავდით ამ შემთხვევაში და რამდენიმე დიაგნოზზე ჩამოყალიბებულიყავით და თუნდაც ჯგუფში უნდა ჩაგვესვა, ინდივიდუალურზე უნდა ჩაგვესვა და ასე შემდეგ. ეს მაინც სასწავლო პროგრამაა და უფრო სწავლებიდან გამომდინარე მოვარგეთ ეს მდგომარეობაც. ვინაიდან პირველი პრეცედენტი არის საქართველოში, საინტერესო არის რაიმე პრობლემები თუ გამოიკვეთა პირველ ეტაპზე, ვთქვათ, იგივე მშობლებთან კომუნიკაციის, თვალსაზრისით ბავშვებთან კომუნიკაციის, რისი გაუმჯობესება იქნება საჭირო უკვე მომავალ ეტაპზე. პრობლემები არ შექმნილა არც ბავშვებთან საერთოდ პრობლემები არ იქმნება, მით უმეტეს მუსიკის მედიით, ასე ვთქვათ, ჩვენ კომუნიცირებთ, ასე კომუნიკაცია ხდება მედია მუსიკით და არც მშობლებთან, იმიტომ რომ მშობლები ძალიან დაინტერესებულები არიან, ისინი გარეთ ხედან, ანუ ესმით რაღაცა ხმები ესმით, მაგრამ ზუსტად რა ხდება შიგნით არავინ არ იცის. ჩვენს გარდა ჯერჯერობით კი. ჩვენ ამ ყველაფერს ვიდეოთი ვაფიქსირებთ, იმიტომ რომ მასე შეგვიძლია ჩვენ
ესე იგი გავიგოთ ანუ შედეგი რა ხდება თერაპიაზე და სწავლებადობაც ასე ვასწავლით ჩვენ ასისტენტებს ანუ ნორდოფ რობინსის მუსიკათერაპიას ანუ რას ვაკეთებთ სწორედ რას არ ვაკეთებთ სწორედ კეთილი და აი აღარ დაგვრჩა ბევრი დრო ქალბატონ მარინა თქვენ გამოცდილება გაქვთ ამ მხრივ და აი საინტერესოა ეფექტზეც რომ გითხრათ ორი სიტყვა თქვათ აი შეიძლება ვინმესთვის ცოტა ძნელად გასაგები იყოს რომ მუსიკით როგორ შეიძლება მოხდეს თქვათ აი თერაპია როგორი სასურველი შედეგი შეიძლება მიიღოთ და აი რამდენად დიდი ეფექტი აქვს აი ასეთ მიდგომას ამ ტიპის ადამიანებთან და როგორი არის ხოლმე შედეგი ну მუსიკათერაპია ანუ კერძოდ ნორდოფრობნის მუსიკათერაპიაზე ვილაპარაკებ ეს არის აქტიური მუსიკათერაპია სადაც ბავშვები ჩამულები არიან ამ მუსიკალურ პროცესში და არა მარტო ბავშვები დიდებთანაც ხდება ეს ჩვენ უბრალოდ ბავშვებთან ვაკეთებთ ამ ეტაპზე მე ერთ-ერთ მიღმა გკითხავთ რამდენიმე რჩევა დარიგებას თქვა რა დროს არის მოусმინო რომ კი მაგრამ ეს არის აქტიური თერაპია იმიტომ რომ ესე იგი ფაქტიურად ჩვენ პაციენტებთან ერთად ვქმნით მუსიკას და ვკომუნიცირებთ მუსიკით და ეფექტი ბავშვებთან ძალიან დიდი ანუ იმ ბავშვებთან ვისთანაც თითქმის შეუძლებელია კომუნიკაცია მუსიკაში თერაპიას ერთად კი და ნუ რა თქმა უნდა ანუ კონცენტრაციის პრობლემების დროს მოტორული ყველანაირი დარღვევების დროს ემოციონალური დარღვევების ანუ ბალანსის შენარჩუნებისთვის და მეტყველების განვითარებისთვის ანუ მუსიკათერაპია ყველა იმაში არის მორგებული ანუ და თანაც არის ძალიან სასიამოვნო და ვერთობით კიდევაც მოკლედ შეგვიძლია ვთქვათ რომ პირველად იყო რა თქმა უნდა სიტყვა გერა და სიმღერა დიახ ძალიან დიდი მადლობა წარმატებებს გისურვებთ მართლაც მნიშვნელოვანია ასეთი სიახლის დამკვიდრება დაარსება ჩვენს ქვეყანაში გილოცავთ ამ სკოლის გახსნას და წარმატებებს გისურვებთ თქვენს და ყველა იმ ადამიანს ვინც რაიმე ფორმით დაუკავშირდება აღნიშნულ სკოლას. კი ბატონო, ვილოცავ მთელ საქართველოს, რომ ესეთი სერიოზული საქმე კეთდება ჩვენი დამფუძნებლების მიერ და ეს მართლა ძალიან დიდი ნაბიჯია თერაპიაში გადადგმული. არ ხდება ესეთი დონის გადამზადება თერაპევტების საქართველოში ძალიან იშვიათი შემთხვევა თუ არა არ არსებული. გილოცავთ. გილოცავთ და ნამდვილად გილოცავთ ყველას მთელ საქართველოს. ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუდიის სტუმრად. შევახსენოთ ტელემაყურებლებს ჩვენ მუსიკათერაპიის სკოლის შესახებ სტუმრებთან ერთად ვსაუბრობდით. ქალბატონ ქეთევან ქიმოსტელი, საქველმოქმედო ფონდ IA-ს ხელმძღვანელი და მარინა რაიტ-ალთუნაშვილი მუსიკათერაპევტი გახდნენ ჩვენი გადაცემის სტუმრები. წარმოვიდგინოთ მაყურებელს ჩვენი სტუმარი ევროპის ეკოლოგიური საბჭოს კომიტეტის წევრი ბატონი რამაზ გახოკიძე. დილომშვიდობისა ბატონო რამაზ. ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუდიის სტუმარი. დიდი მადლობა თქვენ. ჩვენი საუბრის თემა დღეს ასეთი არის, რამდენად საშიში არის ადამიანის ორგანიზმში მომეტებული რაოდენობა ქიმიური ნივთიერებებისა და რამდენად ეს იწვევს აგრესიაზე გავლენას. ახდენს აგრესიაზე გავლენას ამის შესახებ გსურს საუბარი, როგორც ვიცით ბატონო რამაზ, თქვენ პირველმა შემოიტანეთ საქართველოში სამედიცინო ქიმიის სწავლება, ზოგადად რას გვეტყვით ამ დარგზე და აი ამ გადმოსახედიდან აგრესიაზე როგორც ფენომენზე რა შეგიძლიათ გითხრათ? კი ბატონო, პირველ რიგში მოგესალმები ჩვენს მაყურებელს, მე ვიცი რომ თქვენი მაყურებელი და მსმენელი არის საუკეთესო არა მარტო სულიერი, არამედ ინტელექტუალური თვალსაზრისითაც ჩემთვის ყოველთვის პატივია თქვენთან სტუმრობა. დიდი მადლობა. ეხლა რაც შეეხება თქვენს მე დასმულ შეკითხვას, ეს საკითხი არის ძირითადად სამედიცინო ტოქსიკოლოგიური და ასე შემდეგ და თქვენი მოწვევის მიზეზი, როგორც თქვენ ბრძანეთ, არის თუ რა პოზიცია აქვს ქიმიას, კერძოდ სამედიცინო ქიმიას. ძალიან მოკლედ გეტყვით, რომ ჯერ კიდევ გასული საუკუნის 70-იან წლებში მე შემოვიტანე ბიოორგანული ქიმიის სწავლება, როგორც ასეთი, ჩვენთან გაიხსნა სამედიცინო ფაკულტეტი ჯავახიშვილის უნივერსიტეტში. როცა გადავხედეთ ქიმია ცოტა დაცილებული იყო ფიზიკა იმ მედიცინის პრობლემებთან, მაგალითად შრედინგერის განტოლება 1000 რაღაცა ფაქტობრივად არ ჭირდებოდათ ის სტუდენტებს. აი ეს იყო მიზეზი, რომ მე შემოვიტანე. შემდეგ მე ვთხოვე, მაშინ რექტორი იყო ჩვენი აკადემიკოსი როინ მეტრეველი და მეთანხმა
და ასეთ დარგად გარდაუქმნით სამედიცინო ქიმია დღეს, ეს სამედიცინო ქიმია. დღეს ყველა სამედიცინო პროფილის ინსტიტუტში, უნივერსიტეტში ეს აუცილებელ საგანად არის და ეხლა მე რა მინდა ვთქვა, რა არის ჩადებული აქ. აქ არის ჩადებული არა მარტო ქიმიური კანონზომიერებები, კანონები და ფორმულები და ასე შემდეგ, არამედ ის დიალექტიკა, რაც ქიმიურ პროცესებს მოყვება. ჩვენ სიცოცხლე ყველაფერი, სუნთქვა, არსებობა, მეტაბოლიზმი, ხო ქიმიური პროცესებია რა და ექიმებისთვის ეს განსაკუთრებით აუცილებელია, ასე რომ მარტო წამალი თავისი სტრუქტურით არაფერს არ ნიშნავს. ყველა წამალს აქვს თავისი ბედი და კანონზომიერება, ასე რომ ამ წამალთა ურთიერთობა ძველად არ იყო ეს ცნობილი, ახლა იკვეთება, რომ შეიძლება მრავალმა წამალმა გამოიწვიოს ძალიან სავალალო შედეგები და მათ შორის აგრესიაც კი. ახლა საქმეზე დიახ, წამალი ახსენეთ და უბრალოდ მინდა რომ ერთი პატარა ჩართვა გავაკეთო. ძალიან ბევრი ადამიანი ჩვენს ირგვლივ თვითნებურად იღებს სხვადასხვა სამედიცინო მედიკამენტს ექიმთან კონსულტაციის გარეშეც, ასეთებს ალბათ თქვენც იცნობთ. აგრესიაზე რადგან ვსაუბრობთ, მაგალითად ბევრი მინახავს ელისაბედ ირგვლივ, რომ თავისი ნებით იღებს რაღაცა დამამშვიდებელს. ეს შეიძლება? კი, ძალიან ბევრი. ნუ თუ თქვათ ეს არის კატაბალახა სიტყვაზე ვამბობ და რაღაც სცენარეული, ალბათ ისეთი სავალალო შედეგი არ იქნება. შედეგს არ მოიტანს. ერთი თვითონი იღებს და აქ დამნაშავეები, ექიმებიც არიან გარკვეულწილად. იმიტომ როდესაც სხვადასხვა წამლის დანიშნა ხდება, მაგალითად სხვადასხვა ექიმთან მიდიხართ პროფილთან სხვადასხვა წამლებს ნიშნავენ და ექიმ არ იცის ეს ჯერ თუ რა მოყვება, ბევრია შემთხვევა, რომ შეიძლება ამან გამოიწვიოს აგრესია და სხვა სავალალო შედეგები. ახლა რაც შეეხება აგრესიას, ეს საუკუნისენი გახლავთ, მოგეხსენებათ და სამწუხარო სოციალური მოვლენა არის. მე ასე დავყოფ ძალიან მოკლედ ისა გვაქვს შეზღუდული ვარ, დიახ. ერთი შინაგანი მიზეზები, ესე იგი ენდოგენური აგრესიის წარმოქმნისა და ეგზოგენური, ესე იგი გარეშე ფაქტორების მოქმედებით. ესე იგი შინაგანი ფაქტორების ჩვენ ვერსად ვერ გავიქცევით, ეს აუცილებელი ჩვენი არსებობის წესია. აი მაგალითად ქალებში კლიმაქსის დროს, არა, აგრესიული ვითარდება ფონი, რატომ? იმიტომ რომ ხდება ჰორმონალური ცვლილებები და ხდება ჰიპოვიტამინოზი, ესე იგი ვიტამინების დაკლება. კერძოდ B ვიტამინები, B ჯგუფის ვიტამინები მონაწილეობენ აი ეს სწორედ აგრესიის და პროცესში. აუცილებელია რომ აგრესია არ განვითარდეს და განსაკუთრებით B ჯგუფის ვიტამინებიდან მე გამოვყოფდი ნიკოტინის მსჯავრსა და პოლიუმის მსჯავრს. ეს აუცილებელია ნამდვილად. ეხლა მამაკაცებში კი აგრესიას იწვევს შინაგანად ასევე ჰორმონის ტესტოსტერონის დაკლება. მისი შემცირება იწვევს საოცრად აგრესიულ მდგომარეობას და წარმოიდგინეთ რომ მომატებაც იწვევს. ეხლა როგორ შეიძლება ერთგვარად იწვევდეს ამას? აი ამიტომ არის ეს სამედიცინო ქიმია ამხარებს სწორედ აი ამ კავშირებს, სისტემური მიდგომა ეს ერთმანეთთან. ესე იგი, როდესაც ტესტოსტერონი მომატებულია მამაკაცში, მაშინ წარმოიქმნება თირკმელზე და ჯირკვალი წარმოქმნის სხვა ჰორმონს, კორტიზოლს, რომლის დანიშნულება შეამციროს ამ ტესტოსტერონის რაოდენობა და თვითონ კორტიზოლი იწვევს თავისთავად აგრესიას. ბატონო, აი სეროტონინის ნაკლებობა ხომ არის, ანუ სეროტონინი. როდესაც ადამიანს სიხარულის შეგრძნება უქვეითდება. ძალიან ბევრი ადამიანი არის ამ დღეში, დღესდღეობით. და ესეც უკვე აი მეორე ნაწილში მოგახსენებთ ეგზოგენური აგენტები როგორ იწვევენ აი სეროტონინის სიხარულის, იგივე ბედნიერების ჰორმონის შემცირებას, არა? დიახ. ეხლა კიდე შეიძლება მიზეზად ჩავთვალოთ ჩვენ სხვადასხვა დაავადებების შედეგი იყოს აგრესია. ეს არის ინფექციური დაავადებები, დიაბეტი და ასე შემდეგ და თქვენ სწორად ბრძანეთ წამალთა შეუთავსებლობა. ეს ძალიან დიდი პრობლემაა დღეს მთელ მსოფლიოში. ეხლა რაც შეეხება ხელოვნურად გამოწეულ, გარე მიზეზების გამოწეულ. აი გარე მიზეზებთან დაკავშირებით, აი ბუნებრივად გამიჩნდა ბატონო ამას შეკითხვა, შეიძლება ჩვენ მოვიხმარდეთ ისეთ საგნებს, ნივთებს, არ ვიცი, იგივე სამოს და ჩვენ წარმოდგენა არ გქონდეს, რომ აი ეს გარე ფაქტორებით ჩვენ ვიცავთ და ვაღიზიანებთ ჩვენში აგრესიულ. კი ბატონო, აი გარე ფაქტორებიდან დავუშვათ ტანსაცმელი, არა, ტანსაცმელი დავუშვათ. ტანსაცმელი შეიძლება. ტანსაცმელი შეიძლება იყოს
არაბუნებრივი ქსოვილი? ჯერეთი არაბუნებრივი ქსოვილი, სინთეზური და მეორე კიდე მეორადი მოხმარების ტანსაცმელი. მეორეული მოხმარების, დიახ. ესე იგი, რატომ იცით, აქ ხდება ანტისეპტიკების გამოყენება, დეზინფექციის რომ მიკრობების, სოკოების საწინააღმდეგო და ეს არის ძალიან აგრესიული ნივთიერებები, როგორიც არის უშუალოდ ფორმალდეჰიდი და არის ბრომმეთანი. აი ეს ნივთიერებები პირველ რიგში იწვევენ სწორედ აგრესიულ ფონს ქმნიან და საბოლოო სიმსივნებს და ასე შემდეგ. ხომ რეცხავენ მე ამას, რასაც. რეცხავენ, მაგრამ მაინც ჯდება ეგ დაშლის პროდუქტები და ისე და თქვენ ამდენ უნდა გარიცხოთ. არის კიდე ენერგეტიკული დაბინძურება, იცით, ვის ხელშია ნამყოფი. სხვათა შორის უარყოფითი ენერგეტიკა ძალიან ადვილად გადაეცემა ახალ მფლობელს. ბატონობას მაგალითად მკერავი რომ იყოს უარყოფითი ენერგეტიკის მატარებელი, ენერგიის მატარებელი, ან დიზაინერი. ნუ მაგაზე ძალიან მოკლედ გეტყვით ასეთ მაგალითს. საერთოდ ჩემი მოღვაწეობა და ამ საგნის შემოტანა და ის სალექციო კურსიც მე დავაფუძნე ძალიან დიდი მეცნიერის ივერი ფრანგიშვილის შემოქმედებას. მე ურჩევ ყველა ექიმს თუ სპეციალისტს გაესწროს მის წიგნებს, სადაც ლაპარაკია აკადემიკოს ივერი ფრანგიშვილი, რომელიც იყო მოსკოვში მართვის პრობლემათა ინსტიტუტის დირექტორი, რომელიც სწავლობდა სისტემურ მიდგომას ამას თუ იმ საკითხების მიმართ. აი ასეთი ფაქტი, რომელიც მისმა ინსტიტუტმა დირექტორი იყო, აღმოაჩინა და გადაწყვიტა ეს საკითხი. ერთ-ერთი ძალიან დიდი პიროვნება, მაშინ კრემლში არ ვიცი რაღაც პირველი და მეორე კაცი საბჭოთა კავშირის მმართველობაში ძალიან ცუდად ხდებოდა. ვერც ერთმა ექიმმა ვერ დაადგინა, ეს პასუხია რაც თქვენ მითხარით იმაზე. ვერ დაადგინა მიზეზი მისი ავადმყოფობისა. აღმოჩნდა ამ ინსტიტუტში არის უზარმაზარი ესეთი დანადგარები, მაგნიტური და ასე შემდეგ. აღმოჩნდა რომ აი ამ პიროვნებას უკან ეკიდა აივაზოვსკის სურათი და ეს იცით რამხელა უარყოფითი იმის მატარებელია რა მოხდის იქა ჩაძირვა არის გემიძირება ქარიშხალია და ასე შემდეგ. როდესაც მოხსნეს ეს სურათი ადამიანი კარგად ესე იგი ხელოვნებას რამხელა მნიშვნელობა მუსიკა წერან საუბრობდით რომ საქართველოში დაფუძნდა სკოლა თუ უსმენდით მუსიკა თერაპიას. ეს უკვე ცოტა სხვა საკითხია მაგაზეც მოგახსენეთ. ესეც შეიძლება იწვევდეს აგრესიას? ნუ რა უსმენ გააჩნია ხო? კი ბატონო, მაშინ გეტყვით ეხლა რიგითობა მინდოდა დამეცა, მაგრამ მუსიკაზე შემოხსენეთ, ეხლა მთავარი მინდა მაინც გითხრათ, ეს არის არასწორი, არასრულფასოვანი კვება. იცით? ეხლა ყველაფერი უბედურება ჩვენ გვემართება არაპროფესიონალიზმის და უვიცრობისაგან. მოგეხსენება რამდენიმე წლის წინ ერთ-ერთი პარლამენტარი გამოგზავნდა და თქვა რომ ლარი და 30 ცენტი ის თეთრი ეყოფა ადამიანს. ეს ისე სხვა კონტექსტში იყო ადამიანი არ არის მანქანა. ნუ ბენზინი ჩაასხა ადამიანს მარტო კალორიები არ ჭირდება. ყველაზე დიდი კალორია აქვს სპირტს და დალიათ ყოველდღე სპირტი. ადამიანს ჭირდება მიკროელემენტები, ვიტამინები და ასე შემდეგ. იგი არასრულფასოვანი კვება, ეს არის ძირითადი მიზეზი აგრესიულობისა. არაჯანსაღის არასრულფასოვანთან ერთად? რას ქვია არაჯანსაღი? ანუ ჩვენ ის თავისთავად. ანუ გაზიანი სასმელი. რა თქმა უნდა, ის თავისთავად. აი მაგალითად ჩიპსების ეს ფასტ-ფუდის და ეს უკვე დადგენილი ავსტრიელებმა ასეთი გამოკვლევა ჩაატარეს, რომ ის ბავშვები, რომლებიც ჯანსაღად იკვებებოდნენ, ძალიან მინიმალურამდე იყო აგრესია დაყვანილი, სწავლის უნარიანობა მეტი ჰქონდათ და 4-5 მეტი იყო, ვინც მოიხმარდა აი ფასტ-ფუდებს, ჩიპსებს და ასე. საკუთარ შვილებზე დაკვირვებით შემიძლია ვთქვა, როდესაც ბავშვი თქვათ ბევრ ტკბილეულს მიიღებს, არაჯანსაღ საკვებს, იმ დღეს არის ძალიან გაღიზიანებული. როდესაც ბავშვი რეჟიმში იკვებება, არის ძალიან განსაკუთრებით მოარიდეთ ბავშვები იმას ტრანსხიმებს. ტრანსხიმები უკვე დადგენილია, ეს არის საშინელება. აი სწორედ ფასტ-ფუდებში, აი მაგალითად ტრანსხიმი დასაშვებია, ის დასაშვებიც არაა სასურველი, მაგრამ ესე იგი ზღვარი არის 2-3 გრამი ყოველდღიურად. და თქვენ რომ აიღოთ აი ფრიროა კარტოფილი, არა ფასტ-ფუდის იმაში, ერთ ულუფაში არის 7 გრამი და 2-3 გრამი არ შეიძლება. ასე რომ სკოლებში, საბავშვო ბაღებში და ციხეებშიც კი საერთოდ უნდა აიგრძალოს ეს ფასტ-ფუდის ხმარება. რამე თუ ეს იწვევს პროვოცირებას როგორც ეს კარტოფილი ზეთში, ეს არის საშინელება, ეს ანუ მოხარშული. ნუ გააჩნია იმ ზეთს, საერთოდ არ ვაჭრობ. გააჩნია იმ ზეთს. კარცინოგენულია ის ხომ მეორე წარმოქმნილი. ეხლა მან ხდება კიდე სხვა, მაგალითად ნატრიუმის გლუტამინატი არის ესეთი ნივთიერება, რომელსაც უმატებენ გემური თვისებების
მისანიჭებლად. ესეც იწვევს აგრესიის პროვოცირებას იწვევს და ესე იგი არასრულფასოვანკვებაში მე რა მქონდა მხედველობაში რომ უნდა იყოს გამდიდრებული, ჯერთი დაბალანსებული უნდა იყოს საკვები, ვიტამინები, როგორც მოგახსენეთ, აუცილებელია B ჯგუფის ვიტამინები იყოს, მიკროელემენტებიდან განსაკუთრებით პასუხისმგებელი აგრესიაზე მაგნიუმი აუცილებელია. თუ ეხლა მაგნიუმი აკლია, ძალიან ცუდია, ძალიან ბევრი რამე ფუჭდება. იმიტომ დღე-ღამეში ადამიანს სჭირდება 100 მგ მაგნიუმი. და თქვენ რო ეს მიიღოთ, საკმარისია მიიღოთ 3 გრამი, ბოდიში 30 გრამი ნიგოზი ყოველდღიურად. ამით თქვენ ღებულობთ მაგნიუმის. ტყვიაზე არაფერი არ გვითქვამს. ანუ ესეთი პოპულარული თემა არის დღესდღეობით, რომ ტყვის დონე იმაზე მეტია, რაც უნდა იყოს ადამიანის. ეხლა რაც შეეხება კიდე ენდოგენურ მიზეზებს, ყველაზე დიდი წილი მოდის დიახ, აი ამ ეკოლოგიური პრობლემატიკისაგან და პირველ რიგში მძიმე მეტალებისაგან. პირველ რიგში ეს არის ტყვია, სწორედ ბრძანდებით. ტყვია, რომელიც იწვევს სიჩლუნგეს, აგრესიას და ასე შემდეგ. მაგალითად, უკვე დადასტურებულია, რომ ნეირონის აგრესიულობა გამოწვეული იყოს, სწორედ ტყვია ძალიან ადვილი დასამუშავებელია და მეტალურგიამდე დაიწყოს მისი გამოყენება, არ ჭირდება მას მაღალი ტემპერატურები და ტყვის მილები ხმარობდნენ, ტყვის თასიც სვამდა, ნეირონი ღვინოს. ჩვენ რა ფორმით ვიღებთ დღეს ტყვიას? დღეს როგორც ვიცი მე, ძალიან მომატებულია ტყვის ფონი სამწუხაროდ. მე ერთ-ერთ მესვეულს მედიცინისა უთხარი რომ რამდენიმე წლის წინ შევისწავლოთ ბავშვებში ტყვის შემცველობა. ჩვენ მაგის თანხები არ გვაქვს არაო, მაგრამ დღეს უკვე ეს პროგრამა შეიქმნა და მადლობას ვეუბნები იგივე პიროვნებას, რომ დღეს უკვე დაიწყეს ტყვის შემოწმება. ეს იმის შემდეგ, რაც ინგლისში, ამერიკაში ქართველ ბავშვებს აღმოაჩნდათ 1000-ჯერ და 10000-ჯერ მეტი დოზა ტყვის შემცველობისა. იქ ყველა სამოწმება. ჩვენ თან რა ხდება წარმომიდგენთ. ხო, ეხლა მიზეზებზე ძალიან შორს საგიხონს მიზეზებზე. არ გვაქვს დრო ბატონო. უბრალოდ ერთი მინდოდა მეკითხა, გენეტიკური თუ შეიძლება იყოს აგრესია. ჩვენ გარე ფაქტორებზე ვსაუბრობთ, მაინც გენეტიკური შეიძლება იყოს, იმიტომ ხდება გენის დეფორმაცია, არის სპეციფიკური გენი, რომელიც პასუხისმგებელია მონოამინ ოქსიდაზაზე, ეს ფერმენტია, რომელიც შლის იმ მედიატორებს, რომელსაც გადააქვს აი ეს აგრესიის ინფორმაცია გადააქვს უჯრედიდან უჯრედამდე და როცა ეს ვერ ხდება, აგრესია მატულობს და ბოლოს გეტყოდით აი თქვენ მუსიკა და ისახსენეთ, არა? აღარ მოვასწრებთ. ორი სიტყვა. ესე იგი ძალიან რთული, ესე იგი ძალიან ცუდი დატვირთვა მოდის ასევე მუსიკაზე. მაგალითად როკ მუსიკას შეუძლია ძალიან ცუდი გავლენა მოახდინოს. აი მაგალითად არის ასეთი ფაქტი, რომ 14 წლის გოგონა მოკლა საკუთარი დედა, როცა დისკოთეკიდან ის გამოვიდა, ისეთ იმაში იყო ეიფორიაში. აი იაპონელებმა ასეთი რაღაცა გააკეთეს, რომ დისკოთეკიდან გამოიყვანეს ბავშვები და 9 საათი მათ არ ახსოვდათ არც სახელი, არც გვარი, სად იყვნენ. ესე იგი, აი ეს ჯერ ერთი ძალიან ეს სიხშირე 2-3 ჰერცზე მეტ ვერ იტანს ადამიანი, იქ ძალიან ბევრია. ხმისი სიმაღლე ახლა როგორიც არის დაუშვათ ადამიანს შეუძლია აღიქვას 50-60 დეციბელი. აი შედით ჩვენ დისკოთეკებზე რა ხდება 120, 140, 160 დეციბელია. ეს უკვე პირდაპირ მოქმედებს ეგრეთ წოდებულ დელტა იმას უჯრედებს დიახ თავის ტვინისა და იწვევს ძალიან ცუდ აი ასე გავლენებს. ძალიან მოკლედ რო გვიპასუხო, დამაინტერესა, ჩამითვლით რა საინტერესო თემებია. მოდა, ჩაცმულობა, აი ზოგჯერ აი მოდა ჩაცმულობა. მე გახდეთ შეერთებულ შტატებში ჩემს სადოქტორო დისერტაციის მუშაობის დროს, ესა 70-იანი წლები. აი მაშინ იყო შემოვიდა ეს დახეული ჯინსების ხმარება, ხო იცით? დახეულ ჯინსებს ხმარობდნენ ადრე ძალიან ღარიბი ღატაკი მოსახლეობა. მაგრამ როცა ეს მოძრაობაში იქნა, ჰიპები გაჩნდნენ, პანკები გაჩნდნენ, ესენი რა არიან? ამათ პროტესტი გამოუცხადნენ მშობლებს, სახელმწიფოს, ჯარში არ მონაწილეობდნენ. მაშინ მოხდა პროსტიტუციის ლეგალიზაცია, ნარკომანია და დაიწყეს ყაჩაღობა და ასე შემდეგ. აი მათი ატრიბუტიკა იყო სწორედ ეს დახეული ჯინსები. მე მოუწოდებ ჩვენ ახალგაზრდობას, რომ რას ატარებს და რა ჩაქსოვილი, ეხლა ჩვენ რო სვასტიკით, არ ვიცი ქართულად როგორია, სვასტიკით რო ვიაროთ, უყარ შეიძლება რა? ასევე დახეული ჯინსებსაც აქვს ის უარყოფითი დატვირთვა, როგორც აი იმ მუსიკას, რომელიც აი მაგალითად პანკ როკი, იგივე მძიმე როკი გახალა. გასაგებია. ბატონო, აღარ დაგვრჩათ, რომ
იუმორისთვის ვიტყვი, რომ ჩემმა მეგობარმა საკმაოდ დიდი თანხა გადაიხადა სწორედ ასეთ დახეულ ჯინსებში და საღამოს რომ დაბრუნდა სახლში, ბებია მახარა, რომ ბებო შარვალი მოგიწესრიგე დაგიკერეო და ხო წარმოგიდგენთ. იცით რა, ქართველი დედა შვილისთვის უნდა იყოს მისაბაძი, ხალი ქართველი მისაბაძი სისუფთავის და წესიერებისა. ამიტომ ქართველ ხალხს არ ეკადრება დახეული ჯინსების სიარული, რადგან გაიხსენოს წარმომავლობა აი ამ ჯინსებისა. ძალიან დიდი მადლობა ბატონო რამაზ. ძალიან საინტერესო რესპონდენტი ბრძანდებით და ჩვენ კიდევ მოგიწევთ. აუცილებლად კიდევ შევხვდებით, შევახსენოთ მაყურებელს. გადაცემაში საუბრობდა ევროპის ეკოლოგიური კომიტეტის წევრი ბატონი რამაზ გახოკიძე. დღევანდელ გადაცემას კი გიორგი მერებაშვილი და ელისაბედ აბულაძე უძღვებოდით. მშვიდობიან დღეს გისურვებთ, ნახვამდის. ხვალამდე გემშვიდობებით ბედნიერად.